Alco Damsuelis Consiliumi, Mihail Saakashvilis ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით მორიგ დასკვნას აქვეყნებს. Ექიმების შეფასებით, მკურნალობის პროცესში არის დადებითი დინამიკა, რაც წონის მატებით გამოიხატება, თუმცა კვლავაც პრობლემად რჩება კუნთების განლევა და ფსიქონევროლოგიური პრობლემები. Კონსილიუმის დასკვნით საჭიროა პაციენტის დატოვება მრავალ პროფილურ კლინიკაში, სადაც ის მუდმივად იქნება ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ. Zura Petrosiani გვეტყვის მეც ამ თემაზე, ზურა, და წერია კიდევ კონსილიუმის დასკვნაში. Საკონკურენტო დამცველის კონსილიუმის ექიმების შეფასებით პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობაში ნამდვილად შეინიშნება წინსვლა და დადებითი დინამიკა, თუმცა მაინც შეება პრობლემები, რომლებიც ექიმების თვალსაზრისით არის მისახედი და ისევ და ისევ, როგორც ეს თვეების განმავლობაში იყო, ახლაც წინ არის წამოწეული ფსიქონევროლოგიური დარღვევები. Ორმა ექიმმა შეაფასა პაციენტ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა ორი კვირის წინ, მათგან ერთ-ერთი არის ნევროლოგი თენგიზ სულაძე, მეორე კი არის რეანიმატოლოგი გიორგი გრიგოლია. Სწორედ მათ დასკვნას ეფუძნება ის დოკუმენტი, რომელსაც ახლა ჩვენ მაყურებელს ვაცნობთ. Ექიმები ამბობენ, რომ ისევ ხელმისახედი რჩება, როგორც საერთო სისუსტე, ასევე წონასწორობის დაკარგვა და კიდურებში დაბუჟების შეგრძნება. პაციენტი ძირითადად იმყოფება მწოლიარე მდგომარეობაში და აქვს ასევე მძიმე შფოთვითი მდგომარეობა, რის გამოც უტარდება მას შესაბამისი მკურნალობა. Ეს არის ის სიმპტომთა ერთობლიობა, რომელსაც ამახვილებს ყურადღებას ამ შემთხვევაში სახალხო დამცველის კონსილიუმი და ისინი მიიჩნევენ, რომ ის დინამიკა, რომელიც გააჩნია მესამე პრეზიდენტს, არის აღნიშნული იმ მკურნალობის შედეგისა, რომელიც მას უტარდებოდა სწორედ იმის გამო, რომ ის ამდრომდე რჩება მულტიპროფილურ კლინიკა ვივამედში. ექიმთა დასკვნის საბოლოო ეტაპზე ასევე არის ნათქვამი, რომ აი ამ სიტუაციიდან გამომდინარე ექიმები მიიჩნევენ, რომ საჭირო არის, რომ პაციენტმა მკურნალობა სწორედ ასეთი ტიპის დაწესებულებაში გააგრძელოს. ამჟამად სახეზია დადებითი დინამიკა, რაც გამოიხატება წონის მატებაში და ნეგატიურ ორთოსტატიურ ტესტში. თუმცა კვლავ რჩება კოგნიტური გაუარესება, კუნთთა ჰიპოტროფია, ნეიროპათია, შფოთვა, დეპრესია. ექიმთა ჯგუფის აზრით, პაციენტი საჭიროებს მჭიდრო სამედიცინო მეთვალყურეობას, ფსიქოლოგიურ ინტერვენციას. კონსილიუმის აზრით, არსებული დადებითი დინამიკა განპირობებულია იმით, რომ პაციენტი წელიწად ნახევარზე მეტია იმყოფება პოლიპროფილურ კლინიკაში, მაღალ პროფესიონალი ექიმების მეთვალყურეობის და მკურნალობის ქვეშ. თუმცა ყველა ფსიქონევროლოგიური პათოლოგიური ფსიქოლოგია კვლავ იგივე ხარისხისა. შესაბამისად, კონსილიუმი მიიჩნევს, რომ პაციენტის მდგომარეობა ჯერჯერობით არ იძლევა საშუალებას მყარი დადებითი პროგნოზები იქნას გააკეთებული. Medicosებმა პაციენტი სააკაშვილი 25 იანვარს მოინახულეს, ამის შემდეგ ისინი გეგმავენ, რომ ნახონ პაციენტი, იმის დამიხედვით თუ როგორ გამოსწორდება ან გაუარესდება დინამიკა, როგორი არის მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა. ამას უკვე დღის განმავლობაში იტყვის გიულია ლასანია, რომელიც ამ წუთებშიც იმყოფება ვივამედის პალატაში და ამისგან გავიგებთ ზოგადად ოჯახის პოზიციას აი ამ დასკვნაზე და ასევე რეალურ სურათს თუ რა ხდება ახლა ვივამედის პალატაში.